ჩვენი პრობლემა ეს ანძაა. ოდნავი ნიავის დროს არის ცეცხლსაყრის დაბლა, ცეცხლი ჩამოდის პირდაპირ. ქარის დროს კიდე ზმუის. Და ყოველ წუთში გვეშინიერო სახსარ დაეცეს ზედ. ეს არის მაღალი ძაბი. მაღალი ძაბის გადამცემია. ყოველ წუთში საშიშროება გვაქვს ჩვენ. მივმართეთ რამდენჯერმე, მაგრამ არავინ ყურადღება არ მოგაქცია. ენერგო სისტემაში ყველა მიცის. გასამაგრებელი სამუშაოები უნდა. აი, სულ ერთი ორი თვის წინაც კი. მაგრამ არავინ არ მოსულა. კაცი შვილი, ვინც მოსულა და შევაწუხეთ, დაუნახეთ, შეუხედიეთ და წასულან. არავინ ყურადღება ჩვენ არ მოგაქცია. ყოველ დღე არის საშიშროება ჩვენთვის. ეხლა ქარი იქნება, ნიავი არის, რამე ძალიან ბავშვებს ხრი მდგომარეობაშია. გადკი ძალიან უკვე მეორე წელიწადია. ყოველ წუთში ველოდებით რომ ჩამოვარდეს. რამდენი ოჯახის პრობლემაა? აი, ეს არის ერთი 8-9 ოჯახის პრობლემა. იმიტომ რომ იყო შემთხვევა, როდესაც მავთული გაწყდა და აი გვერდზე მეზობლებს ჩვენ ბედი რომ აქ გაწყდა და მთელი დაეხოცათ ფრინველი, ცხოველები, ერთი ადამიანები, არავის არ აუნაზღაურებია, იმ მეზობლებისგან მე ძალიან კარგად ვიცი. მე ვითხოვრე ეზოდან გაიტანონ, სადაც კიდე დადგან. და უსაფრთხო გახდეს ჩემი შვილებისთვის, რომ ქარის დროს არ ვიცი ბავშვები სად წავიღვანო. მოქალაქე, არამედ განცხადებით არ მოუმართავს გახდიანებული დისტრიბუციისათვის, ამიტომ შეიძლება მიცეთ გახდიანებული დისტრიბუცია მას. Problemat, ვერც მოგვარებდა თუ ის პრობლემად მიიჩნევს და ვეკერებით პასუხს ვერ დაუბრუნებდა, ასე რომ პირველ რიგში ამისთვის საჭიროა რომ ვარამაშულებმა წერილობითი ფორმით მომართონ კახეთის ენერგოდისტრიბუციას. ის საკითხი, რომელიც თქვენს წინაშე აღნიშნულმა აბონენტმა დააყენა, მინდა გითხრათ რომ საყდენი, რომელზედაც თქვენ საუბრობდით და ოჯახი საუბრობთ, დაახლოებით ამ მდგომარეობაში 10 წელი არათ არის. სპეციალისტების განცხადებით და ის არანაირად არ ქმნის რაიმე საშიშროებას, ამის მდგომარეობა არის მდგრადი.